ვლადიმერ პუტინმა პრემიერ-მინისტრის რანგში ბოლო მთავრობის სხდომა გამართა. ჯერ კიდევ მოქმედმა პრემიერმა მინისტრთა კაბინეტის წევრებს მუშაობისთვის მადლობა გადაუხადა. ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა ასევე აღიარა, რომ პრემიერ-მინისტრის პოსტზე გატარებული წლები მისთვის რთული პერიოდი აღმოჩნდა. ინაუგურაციამდე 5 დღით ადრე ვლადიმერ პუტინი სამთავრობო შენობაში პრემიერ-მინისტრის რანგში ბოლოჯერ მივიდა. ამ დღესთან დაკავშირებით მთავრობის წევრებთან მან სამახსოვრო ფოტოც გადაიღო. 4 წლიანი პაუზის შემდეგ პუტინი მომდევნო 7 წლით პრეზიდენტის სავარძელს უბრუნდება. თუმცა მანამდე მას ჯერ კიდევ მთავრობის მეთაურის მოვალეობა აქვს შესასრულებელი. ბოლო მთავრობის სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა კაბინეტის წევრებს მოთმინებისთვის და გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა. შემიძლია თქვა, რომ მთავრობის თითოეულმა წევრმა თავის თავზე აღებულ პროფესიულ და პოლიტიკურ პასუხისმგებლობას სრულფასოვნად გაართვა თავი. პუტინმა მისი მთავრობის მთავარ მიღწევად ეკონომიკური კრიზისის დაძლევა დაასახელა. ამ კუთხით განსაკუთრებით უმუშევრობის ზღვარის დაწევაზე გაამახვილა ყურადღება. ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა მინისტრებთან პრემიერის პოსტზე 4 წლიანი მუშაობის სირთულეებზეც ისაუბრა. მთავრობაში მუშაობა ბოლო რთული წლების მანძილზე ჩემთვის განსაკუთრებული გამოწვევა და გაკვეთილი იყო. ზოგჯერ მრჩებოდა შთაბეჭდილება, რომ კვალიფიკაციის ამაღლების კურსებზე მოხვდი. 7 მაისიდან ვლადიმერ პუტინს კვალიფიკაციის ამაღლება უკვე პრეზიდენტის პოსტზე მოუწევს. პრემიერ-მინისტრის ვაკანტურ ადგილს კი, როგორც მოსალოდნელია, მოქმედი პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი დაიკავებს.